დღეს რამდენიმე წუთით რა დაჭედილი იყო რუსთაველის რამზირი მინდია რულოას პარტიის მიერ ორგანიზებული ხმაურიანი მანიფესტაცია, რომლის მიზანი სახალხო დიპლომატიის დასაწყებად საზოგადოების მობილიზება იყო, რამდენიმე მონაწილის დაკავებით დასრულდა. პარტია დანახლებული საქართველოს სამწერ სასამართლო 20-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა. ხუთი ახალგაზრდა არის წაყვანილი, როგორც მითხეს და ველოდები პასუხს. წინააღმდეგ შემთხვევაში მოვითხოვ დამაკავოთ მეთ, იმიტომ რომ მე ვარ მათი ხელმძღვანელი და მე მათზე მეც ვაშავებ მასში. დღეს შეიძლება ითქვას, რომ ნამდვილად შედგა ჩვენი შეკრება, უბრალოდ სამწუხარო ფაქტია, რომ როგორც მითხრეს, ახალგაზრდული ორგანიზაციის რამდენიმე წევრია დაკავებული, ჩვენ გავარკვევთ, რა შეა საქმე. პოლიცია რუსთავაზე მას შემდეგ გამოსცა, რაც აქციის მონაწილეებმა გამზირი გადაკეტეს. სამართალდამცავებმა დემონსტრანტები გზის სავალი ნაწილიდან გადაიყვანეს. მოგვიანებით ცნობილი გახდა, რომ პარტია განახლებული საქართველოსთვის ახალგაზრდული ფრთის რამდენიმე წარმომადგენელი დააკავეს. აქციის მიზანი აფხაზების, ოსებისა და ქართველების შერიგება იყო. რამდენიმე ასეული ადამიანი სოხუმში გატარებულ წლებს იხსენებდა და აფხაზეთში დაბრუნების სურვილს გამოთქვამდა. ეს არის ის, რაც 20 წელია ტკივა საქართველოს. ტკივა საქართველოს აფხაზეთი, ტკივა საქართველოს სამაჩაბლო. ჩვენ გვაქვს ასეთი მიდგომა. არა მიწის დაბრუნებაზე ვიფიქროთ, არამედ აფხაზი და 20 ხალხის დაბრუნებაზე ვიფიქროთ. როდესაც ჩვენი გულები ერთმანეთს დაუბრუნდება, მიწა ავტომატურ რეჟიმში ისედაც დაუბრუნდება. დღევანდელი ხელისუფლების მიდგომა საკითხისადმი დამღუპველია. როდესაც ხელისუფლება და მისი პირველი პირი აცხადებს, რომ ქუთაისიდან უნდა დაიწყოს აფხაზეთის აღება, ეს ვერ დაგვიბრუნებს აფხაზებსა და ოსებს. ეს არის ძველი სახის მიდგომა. სცენაზე დამონტაჟებულ ეკრანებზე მოსკოვიდან ბიზნესმენ მინდია გულუას მიმართვა ჩართეს, რომელშიც ის ქართველებს ერთიანობისკენ მოუწოდებს და პარტიის გეგმებზე საუბრობს. რაც მთავარია, უნდა ვირწმუნოთ ერთმანეთის და ერთად ყოფთ და შევძლოთ. არ არსებობს პრობლემა, რომელიც არ დაიძლევა. თუ ამისათვის საჭირო ნება იარსებებს, პირველი სერიოზული ნაბიჯი უახლოეს ხანებში გადაიდგება. იქნება უპრეცედენტო ფონდი, რომლის თავმთავარი ამოცანა დევნილთა პრობლემები დაინტერესდება და მათი პრაქტიკული მხარდაჭერა იქნება. ფონდი გასაგები მიზეზების გამო უცხოეთში, კერძოდ შვეიცარიაში დაფუძნდება. დაკავებული ახალგაზრდები საქალაქო სასამართლოში გადაიყვანეს. სამივე მათგანს ბრალად პოლიციისადმი დაუმორჩილებლობა წაუყენეს და 20-დღიანი პატიმრობა შეუფარდეს.